დიდი ხანია ავთო ავთანდილოდ გადაგეთდა და ქართველი დიზაინერის საცნობად მისი გვარის აღნიშვნაც კი არაა საჭირო. ავთანდილს მომხმარებელი არა მარტო საქართველოში, არამედ იმ ქვეყნებში წავს, სადაც დიზაინერი ჩვენებებს ხშირად მართავს. ცოტა ხნის წინ ამ უკანასკნელმა ახალი ხაზიც გააკეთა, რომლის შეძენაც მომხმარებელს უკვე მისაღებ ფასებად შეუძლია. საქართველოში გავაკეთეთ პროექტი, რომლითაც ძალიან დავამაყობ, ეს არის მეორე ხაზი ავთანდილისგან. ეს არის საკმაოდ დემოკრატიულ ფასებში კოლექცია, შემოდგომა ზამთარი და ანუ ასევე იქნება, უკვე იქნება გაზაფხული ზაფხული. ჯერჯერობით იყიდება ლესელიძის 29 ნომერში, ანუ ჩვენს ახალ სახლში. თვის ბოლოს უკვე გაიყიდება თბილისი მოლში. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში ფეშენ ვიკომანია დროებით შეჩერდა და არც ის ვიცით, გვექნება თუ არა ზოგადად მოდის კვირეული, დიზაინერს საქმე არათუ აკლდება, არამედ ემატება კიდევაც. თუმცა ავთანდილის ბოლოდროინდელი აქტივობები უფრო საზღვარგარეთ უკავშირდება. ეხახა მქონდა ჩვენება პარიში, სადაც უკვე მივიღეთ საკმაოდ სერიოზული შეკვეთები ბაერებისგან. 27-ში მაქვს უკვე Mercedes Benz Fashion Week-ზე ჩვენება კიევში. როგორც კი ჩამოვდივართ დაახლოებით ერთი დღით მივფრინავ მესაწყალი, იმიტომ რომ ვაჩვენო. დღეს მაქვს ჩვენება ყაზახეთში და ვერ ვესწრები და არის კოლექცია წაღებული და აჩვენებს ზურაბი ავთანდილს. როგორც კი ჩამოვდივარ, ვაკეთებ სპეციალურ შოურუმს მილანში ბაერებისთვის და უკვე ვიწყებთ მზადებას მომავალი წლის კოლექციების. რაც შეეხება მოდის კვირეულებს, ეს უკანასკნელი მონაწილეობას მხოლოდ Georgian Fashion Week-ზე იღებდა. თუმცა სწორედ საქართველოს მოდის კვირეულის გახსნაზე გაკეთებულ ჩვენებას ავთანდილი ერთ-ერთ საუკეთესოდ მიიჩნევს საკუთარ პრაქტიკაში. აუცილებლად მივესალმები თუ გაკეთდება ერთიც და მეორეც, იმიტომ რომ მოდისთვის, მოდის სფეროსთვის რამდენადაც არ უნდა ვაკრიტიკოთ, მითუმეტეს ქართველებს გვიყვარს ეს კრიტიკა, ფაქტი ერთია, რომ მან ზოგადად ქართული მოდის განვითარებისთვის ძალიან სერიოზული საქმე გააკეთა. ის გახსნა, რაც საიუბილეოდ გამიკეთა ამ კვირეულმა მეტეხის ხიდზე, ალბათ არასოდეს ცხოვრებაში არ დამავიწყდება. შეიძლება თავად ავთანდილს ვერა, მაგრამ მის კოსტიუმებს ტელეეკრანებზე ხშირად ვხედავთ. სწორედ ავთანდილთან იკერება ყველაზე ცნობილი ტელეპროექტების წამყვანების სამოსი. ვაკეთებთ რუსთავეორის წამყვანებისთვის, ძირითადად დიკო ჯოჯოასთვის და ქეთისთვის კოსტიუმებს ძალიან ხშირად. ერთი პროექტი, რომელიც მუდმივად მუშავდება, ეს არის მაია ასათიანის ვიზუალი. რადიკალურად შეიცვალა, ძალიან ქეშინო და მიმიჯის, თუმცა ხა საზოგადოების მოთხოვნა იყო უკვე, რომ მაია რადიკალურად სხვა ამპლუაში ენახათ. ავთანდილი იმ დიზაინერების რიცხვს მიეკუთვნება, ვინც კონკურენციას ჯანს აღადაღიქვამს, თუმცა ფავორიტების დასახელებას არამც და არამც არ ერიდება. ჩემი ყველაზე საყვარელი დიზაინერი არის დევიდ კომა ქართველებისგან, თათანაკა. ქართულ ბაზარზე მომუშავე დიზაინერებს, რაც შეეხება თავნა ინგოროყვა, ქეთო ჩხიკვაძე, თეონა ელისბარაშვილი, დათუნა სულიკაშვილი. იცი რა, ძალიან რთული ესე ჩამოთვლა, იმიტომ რომ პერიოდულად ვიღაცების უფრო ძალიან მომწონს, პერიოდულად ნაკლებად. დრონი მიდიან, თუმცა ავთანდილი იმ სიმაღლეებიდან ჩამოსვლას არაპირებს, სადაც წლების განმავლობაში ნელისვლი თავიდა. ჩვენ ერთ-ერთ საუკეთესო ქართულ დიზაინერს წარმატებებს ვუსურვებთ და იმედს დავიტოვებთ, რომ ტელეწამყვანების და მომხმარებლების გარდა ავთანდილის მოდურჩევებს თუნდაც ბევრი ცნობილი სახე გაითვალისწინებს.